ომეგა მიჭირავს ეხლა ხელში, დავიწყებ, რომ ომეგა, ეს ომეგა ისეთი ომეგაა, რომელიც ადამიანმა უნდა მიიღოს აი ყოველ დღე, პროფილაქტიკის მიზნით დღეში ერთი მაინც ჭამის დროს. და რატო? იმიტომ რომ მინიმუმამდე ომეგას რო ვღებულობთ, ამბობენ რომ აი ზაფხულში არ უნდა დაილიოს, მარტო ზამთარში უნდა დაილიოს, ეს არის არ არის ეს სწორი. ყველა დამეთანხმება ამაში, ვინც იცის და ვინც კარგად ერკვევა ამაში, ყველა იტყვის, რომ მართალია ის, რომ ძირითადი მოხმარებისთვის უნდა იყოს ომეგა ყველასთვის, რომ იმიტომ მინიმუმამდე დავიდეს ყველაფერი, ყველა პრობლემა ჯანმრთელობის კუთხით, მინიმუმამდე. დღეში ერთი მაინც. თან ჩვენი ომეგა ეხლა კარგი დოზით არის შემოსული ზრდასრულებისთვის, გვაქვს ბავშვების დოზაც, პატარების ისიც შემოსულია, მაგრამ ეს ომეგა თქვენ გჭირდებათ აუცილებლად. აი მარტივად რო ვთქვა და შედარება რო გავაკეთო, ცოტა უხეში, აი დაჟანგული რაღაცას რო დავზეთოთ და სმასკას რო ეძახი, რო გაუკეთოთ, იგივეა ეს ორგანიზმისთვის. ამ არმილებს სისხლის ძარღვებს, ორგანიზმში სასწაულს აკეთებს, ყველანაირი ნივთი ავსებს ეს ნივთიერებებით, რაც ჭირდება ორგანიზმს. ომეგა აუცილებლად ყველამ, ვისაც აქვს საშუალება დღეში ერთი ჭამის დროს. თქვენ შემთხვევაში მით უმეტეს, როცა ვენები გაწუხებთ, ისედაც ყველაფრის ისედაც მთელი ორგანიზმისთვის კარგი. იმუნიტეტს ამაღლებს და ნუ ძალიან ბევრი შეიძლება ჩამოვთვალოთ, უბრალოდ ამდენი დროც არ არის და ძალიან ბევრს ვილაპარაკებთ.